მოგესალმებით, მე ვარ ბექა ბალიაური, პროექტ ახალგაზრდული სწავლების ცენტრის ლიდერი და ამ ვიდეოში გაჩვენებთ ჩემ საიტს, ანუ ლიდერის საიტს, რომელიც ალბათ ლოგოზე დაინახეთ, რომ აწერია ლიდერის საიტი, საიტის ლოგოზე შეამჩნევდით და მოდი განვიხილოთ ჩემი საიტი თავისი ფუნქციებით. რას ვხედავთ აქ? ღილაკს მთავარი, ჩემი პროფილი, გამოსვლა და ტ ღილაკი. მოდი დავიწყოთ. მთავარი ალბათ ყველამ იცით და თითქმის ყველა საიტზე გვხვდება ხოლმე, რომელიღაც აი ამ კატეგორიაში თუ ვიქნებით, მთავარს თუ დავაწვევით, მთავარ გვერდზე გადმოგვიყვანს. ჩემი პროფილი თუ დავაწვევით აი ამ განყოფილებას საიტზე, იმ მოგვცემს ინფორმაციას მომხმარებელზე, მომხმარებელის ნიკს, ჯგუფს, სახელს, ბექა ბალიაური მაგალითად კაცი, რეგისტრაციის დროს გამოყენებულ IP მისამართს, რეგისტრაციის თარიღს, შესვლის თარიღს და ასე შემდეგ, სხვადასხვა ინფორმაციებს. მაგალითად, გამოსვლა არის ის ღილაკი, თუ თქვენ საიტზე აღარ გინდათ, რომ იყვეთ დარეგისტრირებული მომხმარებლის სახელი, დარეგისტრირებული მომხმარებლით შემოსული და გინდათ იყვეთ უბრალოდ სტუმრის სახელით, მაშინ გამოსვლის ღილაკს დააწვევით და გამოხვალთ. და ასევე თუ დაგაინტერესდათ ონლაინ ტელევიზია, დააწვევით აი ამ ტ ღილაკს და უცხოურ საკმაოდ რეიტინგულ ტელეარხებს გთავაზობთ. როგორც არის მაგალითად Sky News-ი, თუ დააწვევით Sky News-ის გამოსახულებას ჩვენ საიტზე, ამოაგდებს აი ასეთ რაღაცას, Launch application. და choose თუ დააწვევით, აგარჩევინებთ რომელი პლეიერით გინდა რომ ისარგებლოთ. მე მაქვს GOMPLAYER-ი არჩეული, OK-ს როცა დავაწვევი, დაინახავთ რომ გამოიტანს GOMPLAYER-ში Sky News. გავაგიდოთ full screen-ით და ძალიან ესე ვთქვათ ორიგინალური ტელეარხი მივიღეთ. არის სხვადასხვა არხებიც იმისათვის, რომ დარწმუნდეთ, რომ მართლა მუშაობს, ეხლა სწრაფად ჩავრთავ თითოეულ მათგანს. აი დაინახეთ, რომ მართლაც მუშაობს. აი ეს არის Windows Media Player-ი, იმიტომ არ ხერხდება GOMPLAYER-ით ამის გახსნა, buffering გაწერია, გაიხსნება თავისი და აი აქედან შეგვიძლია გავადიდოთ. აი ეგ არის ერთ-ერთ განყოფილებაში თბილისის დრო, თბილისი time. კიდევ დაბლა ჩვენი გამოკითხვა, როგორ მოგწონთ საიტი და სმაილიკებით შეგიძლიათ შეაფასოთ, ანუ ძალიან კარგი, ისე რა, ანუ საშუალო, არ ვარგავ ეს დაპყრობების სმაილს ცუდ ცუდს ამბობს, ანუ მეგობარი საიტები, ჩვენი საიტის მეგობრები coming soon აწერია, მალე დავამატებთ ამას აუცილებლად და მომხმარებელზე ინფორმაცია საიტის მომხმარებლებზე სტატისტიკის სახით. სულ ონლაინში რამდენია და ასე შემდეგ. ახლა მინდა გაჩვენოთ, ანუ გამოსვლას, რასაც ვგულისხმობდი, სტუმრის სტატუსით შევარე ახლა მეორე ბრაუზერიდან, ოპერიდან. ავკრიფოთ ცენტრი 10 სკოლა უქოზ com. უკაცრავად აი წინ სლაშო დავწერე და ამის გამო არ შევიდა საიტზე. ცენტრი 10 სკოლა უქოზ com თუ დავწერთ, შეგვიყვანს უპრობლემოდ საიტზე და რა მოხდა? JavaScript-ია ეს ერთი ერთგვარი, რომელსაც აწერია ჩვენი სკოლის, უბრალოდ ჩვენი ცენტრის, ანუ საიტის სახელი და შემდეგი თხოვნით. გთხოვთ დარეგისტრირდეთ ან შემოხვიდეთ საიტზე თქვენი ეკაუნთით. თუ არ ხართ დარეგისტრირებული, დააჭირეთ OK და დარეგისტრირდით. ანუ OK-ს თუ დავაწვევთ, მაშინ გადაგვიყვანს სარეგისტრაციო ფურცელზე. შეგვიძლია დავაჭიროთ ასევე cancel და გავაუქმოთ ეს შეტყობინება, მაგრამ ეს შეტყობინება ნახეთ თუ გავაუქმებთ, ნებისმიერ გვერდზე თუ გადავალთ საიტისა, გამოხტება ეს შეტყობინება და მოსვენებას არ მოგვცემს, ასე ვთქვათ, სანამ OK-ს არ დავაწვევით და რეგისტრაციის ფორმაზე არ გადაგვიყვანს, სადაც უნდა შეავსოთ რამოდენიმე გრაფა და უკვე სრულუფლებიანი წევრი გახდებით იუქოს საზოგადოებისა და არა მარტო ჩვენი საიტისა. დავუბრუნდეთ ისევ საიტს. აი აქ არის კიდე სამივე ფლეშ გალერეა. რომელსაც თუ დააწვევით, გამოგიტანთ 3D სურათებით, ანუ 3D-ს რას გულისხმობ, გაჩვენებთ ახლა, თუ დააწვევით აქ, აი ესე გადავა აუცილებლად და ასევე მოძრაობს, ნახეთ, ძალიან ლამაზია დამეთანხმეთ. თან აძევს სიმღერაც სელენა გომესის ქოვერი ამინდის პროგნოზი, რომელიც ძალიან საჭიროა, დამეთანხმებით იმის გულისთვის, რომ მაგალითად საიტის მომხმარებელს დაუშვათ დასჭირდა ამინდის პროგნოზი, შეუძლია სასარგებლო ინფოს სახით მიიღოს საიტი დაცვება, ასევეა უფრო სწორად ასევეა ონლაინ ტელევიზია, ხოლო 3D ფლეშ გალერეა პირდაპირ საიტის საქმიანობებს და პროექტის საქმიანობებს ახსნის. თუ რამე სიახლეს ელოდებით, აუცილებლად უნდა დაელოდოთ აი ამ გრაფაში, მაგალითად ჰაი ყველას სათაურით, მინდა მოგესალმოთ ყველას მთელი ქალაქ გორის ნომერ 1 ჯერჯერო სკოლის სახელით. მე ბექა ბალიაური ვარ. ახლა განვიხილოთ ეს პრასმოტრო, ეს რუსულად წერია, მაგრამ უახლოეს მომავალში ამას გადავაქართულებთ, ანუ ნახვევი 2 დაამატა ფილერამ, ანუ მე, ჩემი ლოგინია ინტერნეტში, როდის, გვირში და კომენტარები 0. სრულად ნახვას თუ დავაწვევით, გადავყვანს საიტზე და სრულად ვნახავთ ამ ინფორმაციას. ნუ ეხლა პრინციპში რო გადავიდეთ აქ, მეტი არაფერი არ წერია, მაგრამ ეს არის ძალიან პატარა მესიჯი, ანუ მინდა მოგესალმოთ ყველას მთელი ქალაქ გორის ნომერ 1 საჯარო სკოლის სახელით. მე ბექა ბალიაური ვარ. მაგრამ არის ხოლმე დიდი მესიჯებიც, რომელსაც ვერ დატევ ერთ გრაფაში და საჭიროა ხოლმე სრულად ნახვის გატეთა. და აუცილებლად შეამოწმებთ ხოლმე საიტი. მაშასადამე სულ ეს იყო, ვიმედოვნებ, რომ მოგეწონათ ჩვენი საიტი და მისი განხილვა. აუცილებლად შემოდით საიტზე ცენტრი 10 სკოლა იუქოს.com და გაიგეთ ჩვენი პროექტის შესახებ და არა მარტო ჩვენი პროექტის შესახებ, ბევრი ახალი საინტერესო რამ.